ჩვენი თავი, როგორ აღმოვაჩინოთ ჩვენში ის ძალები, რომლებიც ცხოვრებისეულ გამოწვევებთან მიმართებაში გაგხვდის კონსტრუქციულს და წარმატებულს, აი ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრებთ. რადიო იმედის ეთერშია ფსიქოლოგ ნანა ჩაჩუას რადიოთერაპია. მშვიდობის კვლავ მოგესალმებით და აგიბრუნდით გადაცემით რადიოთერაპია ნანა ჩაჩუასთან ერთად. როგორც ყოველთვის, დღესა ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ: თვითშეფასება და მისი მნიშვნელობა. რა როლი აქვს თვითშეფასებას და რა გავლენა შეუძლია მოახდინოს ადამიანის განვითარებაზე, ურთიერთობებზე, ცხოვრებაზე? ამ ყველაფერზე ისაუბრებს ქალბატონი ნანა ჩაჩუა. მოგესალმებით. მოგესალმებით ნინო, მივესალმები ჩვენ რადიო მსმენელებს, მშვიდობიან წარმატებულ დღეს უსურვებ ყველას. ასევე ქალბატონ ნანა, გისურვებთ მშვიდობას, წარმატებას, ჯანმრთელობას და ვფიქრობ, თემა ძალზედ საინტერესოა. მოდით უპირველეს ყოვლისა ჩვენ მსმენელს და მაყურებელს ვუთხრათ, თუ რას ნიშნავს თვითშეფასება. ისმენთ. როგორ ხედავთ ჩვენ საკუთარ თავს, აი ეს არის უკვე ჩვენი თვითშეფასების პირველი მაუწყებელი. როგორ აღვიქვამთ, შეიძლება უყურებდეთ ჩვენ თავს და ვაფასებდეთ როგორც პოზიტიურად, ასევე ნეგატიურად. და ადამიანებს, რომლებსაც აქვთ მიდრეკილება იმისა, რომ საკუთარი თავი უფრო პოზიტიური მიმართულებით დაინახონ, მეტი სტიმული ეძლევათ მათ წინააღმდეგობებთან, ცხოვრებისეულ გამოწვევებთან მიმართებაში, რომ იყვნენ უფრო კონსტრუქციული, მობილიზებულები და უფრო ენერგიულად არიან ყოველდღიურობაში, თავიანთ ყოველდღიურობაში. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ნინო, როგორ თვითონ ხედავ შენ საკუთარ თავს. და აი ამ საკუთარი თავის ხედვა, აი როგორ ჩვენ სარკეში უყურებთ ჩვენ თავს და შევაფასებთ, რომ ამ დღეს როგორ გამოვიყურებით, ხო? დაახლოებით ასე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ხედვა არის მიმართული საკუთარი თავისაკენ, რა შემიძლია და რა შემიძლია. აი შესაძლებლობები ჩემი არის მხოლოდ ჩემზე დამოკიდებული. და აი ამას თუ ასე დავინახავ, რომ ჩემზეა მხოლოდ დამოკიდებული, მე მაშინ ჩემი თვითშეფასება მექნება აუცილებლად ადეკვატური და შესაბამისი, რომ ყოველგვარ გამოწვევას უპასუხო ისე, რომ ვიყო იმ მომენტში შემოქმედი. დიახ, ქალბატონ ნანა. სიტუაციაში, რა სიტუაციაში აღმოჩნდები? დიახ. აი თქვენ ახსენეთ სიტყვა პოზიტიური თვითშეფასება, ხო? ამას ძალზედ დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა ადამიანებმა თვითშეფასების დროს რაღაცა გარკვეული ბალანსი უნდა დაიჭირონ, ხო? არსებობს გადამეტებული თვითშეფასება და პირიქით, ხო? აი როგორ უნდა დავაბალანსოთ ეს და რა ზიანს გვაყენებს თუნდაც გადამეტებული თვითშეფასება და პირუკუ, როდესაც ადამიანს ნაკლება, აი კოეფიციენტი დაუშვათ, ნაკლები აქვს თვითშეფასების. ნინო, ეს რამდენადმე კი პირდაპირ უკავშირდება ასეთი ცნება არსებობს ფსიქოლოგიაში, ამას ქვია თვით ეფექტურობა. აი რამდენად ვიცნობ ჩემ თავს ჩემივე შესაძლებლობების სახით, რა შემიძლია და რა არა. აი როგორ ვიცნობ ჩემ თავს? დაუშვათ ვარ, მე ძალიან მიყვარს, აი მაგალითს გეტყვით და უფრო თვალსაჩინო იქნება, საოპერო ხელოვნება. მაგრამ მე ჩემი შესაძლებლობები ვიცი თვალსაზრისით და ვერც მოსინჯავდი ჩემ თავს ვერასოდეს, რომ მე აი კონსერვატორიაში ან მისწავლა, გამეფიქრა თუნდაც, მეოცნება იმაზე, რომ ყოფილიყავი საოპერო მომღერალი და ასე შემდეგ. მაგრამ მე საკმარისად მყოფნის
ეს ჩემი თვით ეფექტურობის განცდას, რასაც მაძლევ ჩემი თვითშეფასება, რომ მე დავრჩე იმ მოყვარულის დონეზე და სიამოვნებით უსმენდე მარია კალას, თქვათ. აი სიამოვნებით უსმენდე მე კარუსო, ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს. აი გასაგებია, ხო? აი და აი ეს ხელო ეს ფერო ჩემთვის არის უდიდესი ბედნიერების მომტანი, მაგრამ თუ მე ამას არ მივიხებდი ჩემ შესაძლებლობებს, მაშინ მე შეიძლებოდა სადღაც კონკურსს წავსულიყავი და რაღაცა მონაწილეობა სადღაც მიმეღოდა, შეფასება მომეთხოვა ჟიურისათვის და თუ ისინი არ მოიწონებდნენ, იქე დამედანაშაულებია ისინი. ქალბატონ ნანა, ჩაგეკითხებით აქ კონკრეტენტურები და ასე შემდეგ. კი ბატონ, ქალბატონ ნანა, უნდა ჩაგეკითხოთ. კი ბატონო, ეს დაუშვა თქვენ მოიყვანეთ ისეთი მაგალითი, რომ აბსოლუტურად განსხვავებული სფეროა, ხო, თქვენგან. თუმცა აი თვითშეფასების მომენტი იმ სფეროში, რომელშიც ჩვენ მოღვაწეობთ. აი აქ როგორ უნდა დავიცვათ ბალანსი და რამ შეიძლება ზიანი მოგვიტანოს? აი ეს ჩემი თვითშეფასება ეხლა არის, იცი, უკვე რაღაცა ჩემ პროფესიაში ჩემი თავი მაქვს ნაპოვნი და იმიტომაც შეძლების დაგვარად ვიპოვე, შეძლების დაგვარად, ხო? რაღაცნაირად მაინც ჩემს პროფესიაში, არა? მაგრამ აი ველაპარაკო ვიდრე გადავწყვეტი ის, რომ მე ფსიქოლოგი გავხდარიყავი, ხო? მანამდე ხო იყო ჩემში ეს, მანამდე ვლაპარაკო, რაოცალი დიდი სიყვარული ამსაუბრო ხელოვნების მიმართ. და რაღაცა შეიძლება და რაღაცა დონეზე წაღიღინება დავარქვათ იმას, რასაც მე მოხოცილები ხო და გამომხატავდი. მაგრამ აი თვითშეფასება მაღალი მაშინ არის, როდესაც მე რეალურ ფაქტობრივ არ ხებულობ ჩემ შესაძლებლობებს, ფაქტობრივად რეალურად რაც არის არ ხებულობ და იმაზე მეტად. ესა მაღალი თვითშეფასება, აი ამას უწოდებ. და დაბალი თვითშეფასება ამავე მექანიზმით არის, თუმცა მე ფაქტობრივად ვერ ხედავ ჩემ შესაძლებლობებს. ეს კიდე ზიანს აყენებს ადამიანს. აი დაბინიკი დააკნი, ერთ შემთხვევაში ადახდება დაკნინება შესაძლებლობების დაბალი თვითშეფასების და მაღალი თვითშეფასების დროს გაზრიადება, ანუ რეალური ობიექტური მოცემულობა დაკარგულია. აი ეს არის თავარი. ამიტომ ჩვენ როცა თვითშეფასებას შესახებ საუბრობთ, უნდა ვთქვათ, თვითშეფასება თუ აბილურია, აი ეს არის მნიშვნელოვანი. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ დამოკიდებული დია გარე ფაქტორებზე. ანუ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ. ეს ნიშნავს სტაბილურობას. თვითეფექტურობა. დია. აი ეს არის თვითეფექტურობა. როცა მე ჩემი შესაძლებლობების შესახებ მე თვითონვე გამაჩნია ცოდნა და მისი მიმართ დამოკიდებულება არ მიქმნის პრობლემას ჩემშივე. კი ბატონო, ქალბატონო, სადღაც თავი მოვაჩვენო, ჩემ თავსაც კი ვატყუებ, მოვაჩვენო ჩემ თავსაც, რომ მე მეტი შემიძლია, მეტად უყურებ ჩემ თავს და სხვებსაც, ხო? და ამიტომ არის, რომ მე სადღაც სიტყვით რომ გამოდიხარ, ან რაღაცა უნდა თქვა, უხერხულობას გრძნობ, ან გეშინია რაღაცა, აი რაღაც გარკვეული ასპექტები პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ამ მდგომარეობასთან, ამ თვითშეფასების არასტაბილურობასთან აქვს, სტაბილურობას აქვს ადგილი. რა თქმა უნდა, რომ ჩემი თვითშეფასება ადამიანისა ოდნავ მეტი უნდა იყოს, რომ სტიმული იყოს, რომ კიდე უფრო მაღლა და მაღლა წარმართო ჩემი შესაძლებლობების განვითარება. ქალბატონ ნანა, დიახ, ბავშვებს დიდი დაშორება არ უნდა. რაც შეეხება პატარებს, ხო, როგორ უნდა შევუწყოთ ხელი და რა უნდა გავაკეთოთ და რა საკიდან უნდა დაიწყოს ბავშვის თვითშეფასების განვითარება, ოღონდ რასაკვირველია სტაბილური, როგორც თქვენ ახსენეთ, და პოზიტიური?
დიახ, ეს იმ თავითვე არის. ეს შეიძლება ეთქვას დაბადებიდანვე ამ დამოკიდებულებით, თუნდაც ვზრდიდეთ ჩვენს შვილებს. სუ თავდაპირველად აი და ასე 10 წლამდე, შეიძლება ეთქვას 11 წლამდე, პუბერტატის პერიოდამდე ბავშვი არის კლიშეს ეტაპს უწოდებთ ამას. როდესაც შეფასებებს ღებულობს ის მშობლებისაგან, ოჯახის წევრებისაგან და ეს შეფასებები როცა არის ადეკვატური და შესაბამისობაში არის მის შესაძლებლობასთან და აი ეუბნებიან ბავშვს იმას კერა, რომ შენ კარგი ხარ, ეს თუ გააკეთე, ან ცუდი ხარ, ეს თუ ვერ გააკეთე, არამედ რა კარგად შეგიძლია ხოჩა, შენ ამას შეძლებ. Ასე ვერ გამოდის, ხო? არა უშავს. პირველად ასე რთულია ვეუბნებით, მაგრამ ნახე, შენ შეძლებ ამას, შეგიძლია, დაგეხმარო, დაგეხმარები. აი ასეთი თანადგომა ბავშვთან მიმართებაში ყოველთვის მის შეფასებას მაღლა აწევს. შემდეგ არის 2-დან 3 წლამდე ბევრჯერ გვითხავ სამის შესახებ, როცა ავტონომიურობის ეტაპი არის ბავშვის განვითარებაში. მაშინ ბავშვი რომ ცდილობს, აი კოსხელი მოკიდოს, მართალია ისე მოხერხებულად ვერ ახერხებს, რომ დაიცვას რაღაც წესები, მაგ ჩამოეთხრება კიდეც, მაგრამ ამას რომ ისეთნაირად ხელში დააკავებიერ, დაეხმარები თუნდაც აი ამ მომენტში, ისეთნაირად რომ თავის შესაძლებლობების შეგრძნება ექნება და დამოუკიდებლად შეძლებს, რასაც გააკეთებს, ავტონომიურობის ასე თქვა ეტაპი გადაივლის წარმატებულად. აი თვითშეფასების ერთ-ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ავტონომიურობა კონდეს ბავშვს. მე არის უკვე აი ინიციატივის ეტაპი დგება, ეს არის 3-დან 6 წლამდე. მაშინ რაღაცა ინიციატივას რო გამოიჩენს, შენ ასე არ შეგიძლია, ასე არ მომწონს, ან ეს არ ვარგა. არა, ეს არ შეიძლება კიდე ამ დროს, იმიტომ რომ თვითშეფასება მე არ უნდა ძალიან გაზარდოს ბავშვმა და სადღაც გადააჭარბოს და გადაამეტოს თავის შესაძლებლობებს, ვისაცებას, ან პირიქით უფრო დაკნინდეს და აბსოლუტურად აი დაიზგუროს კიდევაც. მე არის 6-დან 12 წლამდე და 6-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებთან. არის შრომის მოყვარობა, დრო სკოლაში იწყებენ სიარულს და თვითორგანიზებულობას ეყრება საფუძველი. ან თუ ეს ვერ მოხდება და ამაში არ დავეხმარებით ჩვენ ბავშვს, რომ ვასწავლოთ, რომ წინადღე სასკოლოდ მოამზადოს ყველაფერი, ჩასაცმელი, სასწავლო ნივთების, გაკვეთილების, სადარიგი დაიჭიროს მეორე დღისთვის, მაშინ უკვე მას არასრულფასოვნების კომპლექსები და განცდები ჩამოყალიბდება. ქალბატონ ნანა, და მე იწყება ყველაზე რთული ასაკი, ხო? თქვათ ესე 13-14 წლიდან. იწყება უკვე ეგოიდენტობის ასაკი, ეგოიდენტობა. აი აქ მშობლები როგორ ვიქცევით? მე ეს განცდა უნდა კონდეს და მე უკვე თანატოლები არის მასზე გავლენას და ძალიან მნიშვნელოვანია თანატოლების რომელ ჯგუფში იქნება ბავშვი, რა ღირებულებები არიან ეს თანატოლები, თუ ციგნებს კითხულობენ, თუ ამ საკითხებზე მსჯელობენ, პერსონაჟებს გამიხილავენ, უკვე სხვა ღირებულებები და იდენტობის სხვა სივრცე, ეგოიდენტობის სხვა სივრცე უყალიბდება, თუ არა და აღმოჩნდება ასეთი როლური აღრევა. როლური აღრევა იქნება ის, რომ რა სიტუაციაშიც მოხდება და რა ვისთანაც იმეგობრებს და ურთიერთობაში იქნება, ან გარკვეული წრის თვისებებს ესე ვთქვათ დაეუფლება და ეგონება, რომ თავისია და თავისი კი არსად არ იქნება. ანუ საკუთარი მე არ აქვს და ამ დროს ხო, აი მაშინ არის იწრის გავლენისქვეშა, რა წრეში და რა გარემოში და სიმყოფება ბავშვი. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ იმას, თუ როგორი დამოკიდებულება აქვს, როგორი დამოკიდებულება შეაღმოჩნდება, რა ურთიერთმიმართებაში აღმოჩნდება ბავშვი ამ სააღმზრდელო გარემოს თვალსაზრისით. განსაკუთრებით ეს არის ჯერ
ასე 10-11 წლამდე ოჯახური გარემო და შემდეგ უკვე თანატოლების. Я кабатонана. Я ეთანხმებით თუ არა მოსაზრებას, რომ მაღალი თვითშეფასების მქონე ადამიანები უფრო გამძლენი არიან სტრესებისადმი. Адекватური, ასე ვთქვათ, მოდი. როდესაც არის ადეკვატური თვითშეფასება და არის სტაბილური, აი სტრესისადმი გამძლეობა ეგ რა თქმა უნდა მაღალია, ძალიან მაღალია და აი ცხოვრებისეულ გამოწვევებს პირისპირ აი ცხოვრებისეულ გამოწვევების მიმართ პირისპირ დგომა არ უჭირთ ამ ადამიანს და ნებისმიერი განსაცდელი და ნებისმიერი პრობლემა არის მათთვის ის ბარიერი, რომელიც გადალახვის შემდეგ კიდე უფრო ძლიერდება და თვითშეფასება მისი კიდე და კიდე უფრო სტაბილური ხდება. კი ბატონო, აი საკუთარი თავის კარგად შეცნობა. მივყავართ თუ არა ადეკვატურ თვითშეფასებამდე. ეს საკმაოდ რთული პროცესია, ხო ადამიანები ხანდახან წლები ვუნდებით იმისთვის, რომ დიახ, საკუთარი თავი შევიცნოთ. დიახ. კი, საკუთარი თავის შეცნობის პროცესი არის უსასრულო. ეს არ არის ის, რომ აი მე დავასრულეთ, აი ჩემ თავს ვიცნობ კარგად. შეიძლება ერთი ცხოვრებაც არ გვეყოს, ხო, მე ხშირად ვამბობ. არა, ხშირად მომყავს ეს მაგალითი, რომ ქრისტე რო ჯვარზე გაკრული იყო, მის გვერდით ავასაკიც იყო ჯვარზე გაკრული, ხო? და აი ბოლო წამამდე, ბოლო წუთამ, წამამდე ასე შეიძლება ეს წამებამდე ეს ადამიანი იყო ავაზაკი, რომელიც ჯვარზე იყო გაკრული, მაგრამ არც ერთი ადამიანში არ არის ავაზაკი მხოლოდ ადამიანში არის, ასე ვთქვათ, ყველა ადამიანში აღმერთი, რადგან ის უკვე თავად ადამიანად გაჩნდა, ანუ ფსიქოლოგის ენაზე რომ ვთქვათ, შესაძლო ადამიანი, შესაძლო პერსონად რომ ჩამოყალიბდეს, ეს ყველა ადამიანში არის და როდესაც აი ჯვარზე გაკრულმა ავაზაკმა ამოიცნა მის სიახარო ეუბნება ქრისტეს, ის ეუბნება ჩემთან ერთად შეხვდა და სასოფელში და აი ამ ბოლო წამამდე ჩვენ აი რა უფლება ჰქონდა ამ ადამიანისათვის საბოლოოდ გვეთქვა რომ ეს არის აი საბოლოოდ ბოლომდე ავაზაკე, ბოლომდე, ბოლომდე ეს ლაროშმიკოს ნათქვამია, თუ არ ვცდები ბოლომდე ნურავისე ნუიტყვი ბედნიერიაო. ასევე შეგვიძლია ვთქვათ რომ ბოლომდე ნურავისე ნუიტყვით იმას რომ ის არის აი ავასაკი. აი ხა საუბარმა ჩვენ მიგვიყანა უკვე სხვის შეფასებამდე, ხო? ძალიან ხშირად ხოლმე ადამიანები არ ერიდებიან, აი რაზეც ახლა თქვენი საუბრეთ, სწორედ რომ რაღაც გარკვეულ დასკვნებს აკეთებენ სხვათა სხვებთან მიმართებაში, შეფასებას გულისხმობ. და ალბათ ნიშანდობლივია ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთია საკუთარი თავის შეფასება და მეორე სხვის შეფასება შეფასებისას ძალიან ბევრი რამ უნდა გავითვალისწინოთ. ნინო, საკუთარი თავის შეფასებიდან ამოდის სხვის შეფასება. დიახ, აი საინტერესოა, დიახ. კი, კი. იმიტომ რომ რა პროცესია ეს, დიახ. ხედვიდან, საკუთარი პოზიციიდან, საკუთარი შინაგანიდან ხედავ, ჩვენ აღვიქვამთ გარეთ არსებულ მოვლენებსაც. აი იუქსკული ასეთი ბიოლოგი იყო ძალიან ცნობილი და მას კარგად აქვს ნათქვამი, რომ ყოველი ცოცხალი ორგანიზმი გარემოში ამჩნევს და გამოარჩევს იმას, ვისი მოთხოვნილებაც მას აქვს. ეს მოთხოვნილება ჩვენი შინაგანი მდგომარეობა არის. ამიტომ ეცეთ აი ხვა აი რო ვთქვით რომ იმ ავაზაკმა ამოიცნო მისია, ეს მასში არ არსებული რომ არ არსებულიყო ეს მესია ვერ ამოიცნობდა მასში და ის ჯვარზე გაკრა იმ ავაზაკისათვის არის იყო სწორედ ის ეგზისტენციალური ტანჯვის მომენტი შეიქმნა, რითაც მას ხედვის საშუალება მიეცა. ამ ეს ძალიან საინტერესო მომენტი, რომ რატომ შეძლო ავაზაკმა, რა მექანიზმი იყო იმ ავაზაკში, რომ მან მესია ამოიცნო. იმიტომ რომ მისთვის აი ტანჯვა ჯვარზე გაკრისა
ანუ რასაც ცხოვრებისეული კანჯვა შეიძლება უწოდოთ და ჩვენ ყოველ დღე და ყოველ წუთში შეიძლება ასეთი ტანჯვის პატარ-პატარა წერტილებს გავდიოდეთ და უქმად ჩავატაროთ, ის უქმად გაიაროს. მაგრამ ასეთი დიდი მასშტაბის ტანჯვა მამასაცაც კი საკუთარ თავში არსებული მესია დაანახა. ყველა ადამიანში არის ეს წერტილები და ამ წერტილებიდან თუ შევხედოთ ადამიანი, როგორც ადამიანს დავინახეთ ვითარცა ადამიანს, ხოლო ჩვენი შინაგანიდან რას ვხედავთ, იმის მიხედვით ხედავთ მერე გარეთ არსებულსაც. ამიტომ არის რომ ჩვენი თვითშეფასება, ჩვენი ხედვა არის დამოკიდებული იმაზე, ჯერ როგორ ხედავ საკუთარ თავს და მერე შევძლებ მე იქედან დავინახავ სხვასაც. ამიტომ აქ თვითშეფასებას, თვითშეფასების სტაბილურობას და ადეკვატურობას უდიდესი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებებს, მშვიდობას. ნანა ჩაჩუა იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემა რადიოთერაპია გავიდა ეთერში, თვითშეფასებასა და მის მნიშვნელობაზე ვისაუბრეთ. მსუბუქი კვირა ნინო მეუნარგიასთან ერთად გრძელდება კვლავ საინტერესო თემებით. ეხლა უკვე იმის დროს დადგა, რომ დიტო მარინაშვილი შემოგვიერთეს სპორტის ამბები 13-ზე საინფორმაციო სამსახური გავა ეთერში და მე კვლავ სიახლეებით დაგიბრუნდებით.